Batumshi ordghiani megobruli viziti turkuli gemi shemovida samkhedro fregatis ekipajs mtavrobis tavmjdomare momaspinzla. Archil Khabadzem shekhvadraze ajaris turistul potentsialze isaubra gemze ofitsialuri miigebats gaimarta, romelsats regionis pirvel pirtan ertad sva ofitsialuri pirebi daestren. Matchori sakartvelos tavdatsvis ministri Tinatin Khidasheli. Turkuli gemi Batumis portchi zghvis Varsklavi 2016 tsvrtnebis parglebshi imqopeboda. Stavlebashi monatsileobas ghebulobda sakartvelos sanapiro datsvis tsarmomadgelebi. ეს ვიზიტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თურქეთის სახელმწიფო ჩვენი მეგობარი და ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოა და მისი სამხედრო ძლიერება და მისი წარმომადგენლობა აქ შავი ზღვის აუზში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ჩვენი სახელმწიფოსათვის. მით უმეტეს რომ ამ დღევანდელ მიღებას დაესწრო საქართველოს თავდაცვის მინისტრი, დაესწრო თურქეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი. ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ამ გემის აქ ჩვენთან, ჩვენ პორტში ვიზიტის მნიშვნელობას. ასეთი ურთიერთობები, მეგობრული ურთიერთობები, რომლებიც ამყარებს ჩვენს მეგობრულ კავშირებს და ჩვენ სამხედროებს, ჩვენ მეზღვაურებს შორის კავშირებს, რომელიც მომავალში შესაძლებელია გამოსადეგი იყოს სამხედრო მომზადების თვალსაზრისით, კოორდინაციის თვალსაზრისით, მომავალში გასაკეთებელი საქმეების თვალსაზრისით, ძალიან მნიშვნელოვანია.